მე ვერ დავლევ რა. თეატრში როგორ დამავიწყდა რომ ჩემი ის წამომეღო. წამოგიყო. ჩემი ოსმო. ზუსტად 1 საათი გვაქვს. მე ძალიან კაია რა გინდა. ანუ ძალიან ლამაზი იდეა. და აქეთ საერთოდ ეს. აუ რა კაია ე. ანუ თან ბინდია და თან მიდივართ თეატრში. ადგილი. ხალხი ნელ-ნელა მიდის. აუ, ინგლისური. ძალიან ლამაზია. მათი ქალიშვილია. ისა კაცო ღვინო მეიტანეთ, ღვინო გამოგიწყდა წაში, ა? ჯერ ჩაი მივიფით ბატონო. ჩაი მიიქვიო, ჩაიო, რა ოფლიკი არ მაქვს გამოსატენ. შეესადა გალაკაკის. მე კი რა ვცადი. დევიყავი მე. დევიყავი. წამიყვანე და ჩამომცემი დედაჩემის წოდვა. გაქვს რამე? მოახლა ამდენმა წამყვანმა. წამიყვანე ესე იგი. წამიყვანე და ჩამომცემი მამაჩემის წოდვა. გიორგი თქვია მე? და შენ არაფერი არ გაქვს? და რა ამბობს? კაროჟლა თუ ნატალია პიტაუ პიტაუ კაროჟლა თუ ნატალია პიტაუ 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 კაროჟლა თუ ნატალია პიტაუ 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 კაროჟლა თუ ნატალია პიტაუ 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 კაროჟლა თუ ნატალია პიტაუ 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 კაროჟლა თუ ნატალია პიტაუ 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 და 2 წელი მაგისტრატურა. ან ერთი. გააჩნია პროგრამას. და არქიტექტურას არ ეხებენ ეგ და 4 წელი იქნება ბაკალავრი, 2 წელი მაგისტრატურა. ჩემი გოგოშკები. ანუ ყველაზე რთული საგანი აარჩიეს, სადაც მთელი საქართველოს მასშტაბით მარტო 60 მოსწავლე უნდა მოხვდეს და ნახოთ რა, ნახოთ. We'll do it right. კიდე რა მე დაგიჩექინდებით აქ? ვიზუალურად მოგეწონა? აუ, ძალიან, აი რაღაცა ინგლისის სასახლეა მართლა სამსონია როგორც იტყვა და. ანუ მე მართლა არ ვეროდი, რომ ესეთი ლამაზი და დიდი და გიგანტური ლანჩი იქნება. როგორ ჭამე? შევედი ჩვეულებრივად, ვიყიდე და ვჭამე. ანუ შეიძლება შესული ადამიანები? კი, რა იცი, შენ შეგიძლია მეგობარი შეიყვანო ერთი ორი და ანუ დაასწრო შენს ლექციას. ანუ გეგმა რა არის, ანა? რა უნდა ვქნათ? ანა? გეგმა რა არის, დედა? გეგმით მარტო მაგიტომ აძღის. დედა, გეგმა რა არის, ანუ? გეგმა არის, რომ უნდა ჩავწერო კავკასია ორჯერ ეგ გავიგეთ. ქართულენოვანი, ინგლისურენოვანი. პირველი და მეორე ადგილი. რა უნდა ვქნათ რა მაგისთვის იქ რომ მოხვდეთ, აბა? ვისწავლოთ და ჩავაბაროთ. მოვინდომოთ და ვისწავლოთ. სიჩქარე მოუმატოთ. კაი, ხო? ასეა გენაცადე, ასე. აი ესე გადავიღებთ აქ ვიდეოს ეს რომ მოეწყობა. დიახ, აქ წამოვიდეთ. აქ არა, უფრო კაი ადგილზე წამოვიდეთ. არა, ნუ უფრო კაიში წავიდეთ, მაგრამ აქაც წამოვიდეთ, რომ გავიხსენოთ. მე კავკასიიდან ჩამოვყარ და შემოვყარე ჩემს თბილისურ ცხოვრებაზე. ლამაზი. აუ, მარჯანიშვილზე მოვხიბლე, ისეთი ლამაზი ქუჩა იყო. ძალიან. თან იქ როგორ არის, იცი? გაიმართე. თუ წახვალ მარჯანიშვილის მეტროსთან უნდა მოტრია. მარჯანიშვილის მეტროსთან უნდა ამოხვიდე და მერე შეგიძლია ფეხით ახვიდე ნახევარი საათის გზა არის რა. ოღონდ ცოტა მთა არის ცოტა. იქიდან ჩამოვედი და ესე ვყან ცალევდი შენ სადაც იყავი, სად ცხოვრობდა ის შენი მეგობარი? ეგ ცხოვრობდა კრისტი როგორ ხარ ბიჭი? ლევან გოთუას პირველ ნომერში. აა, ვიცი, სადაა გოთუა. კარგად, სად ცხოვრობს იმერი? მოეთანი იმაზე რა ქვია, შარტალაძე ცხოვრობს ის გოგო რა. იმიტომ შარტალაძე კი, ძალიან კაი გოთუაზე ცხოვრობს. კაი ადგილია ძალიან. მისი სახლია თუ? აა, ნაქირავებია. ეხლა მის სახლს აკეთებს. და ძალიან რთულად ნახა ბინა, იმიტომ რომ რო ჩამოვიდა თბილისში და რო დაეწყო უნივერსიტეტი, მერე დაიწყო მოძევნა რა, მანამდე ვერ მოახერხა. ნიამუ-ნიამუები, ანუ. შენი ვნახავდი. მოგწონს? დღეს არის ხუთშაბათი. სამუშაო დღეა, რა თქმა უნდა, მივდივარ სამსახურში და ესე ვთქვათ, არაფერი საოცარი და საინტერესო დაგეგმილი არ მაქვს გარდა იმ მუშაობისა და საქმისა. თუმცა მაინც პატარ-პატარა ნაწილებს გადავიღებ რა. 100 კესა ავიღე. არ ვიცი გჯერათ თუ არა ეგეთ რაღაცეების, მაგრამ მოკლედ, რა მნიშვნელობა აქვს, 100 კესა ავიღე, რა თქმა უნდა, რაზე ვერ ვიტყვი, მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ 28 დღიანია და პირველი და მეორე დღე წარმატებით ჩავხურე. ნახოთ 7 აპრილს ვასრულებ თუ 8 აპრილს, მოკლედ რა მგონი. 12 აპრილს აღდგომაა, დარწმუნებული ვარ, იცით და ემზადებით ყველანი. და რა ვიცი, სხვა რა გითხრათ, არაფერი, მოკლედ ჩემი დილა იწყება ესე, ეხლა წავიდეთ სამსახურში. ცოტა ხნით ვიქნებით მარტო და მერე უკვე ავიდუღოთ ყავა, ცოტა ხან ეს სანამ მარტო ვართ და სანამ თანამშრომლები მოვლენ, მანამდე შევირგოთ მარტო ყოფნა და მერე შევუდგეთ საქმეს. ერთი სული მაქვს უიკენდი როდის მოვა, ერთი სული მაქვს, იმდენად მინდა დასვენება და იმდენად რაღაც დაღლილი ვარ რა. წავედით, გადავეშვით საქმეებში. მოვედი სამსახურში. რა თქმა უნდა, დავუჯექი ჩემს კომპიუტერს, გავხსენი ბიტრიქსი, რომელშიც ვმუშაობთ. ესეთი ლამაზი ბექგრაუნდი გავუკეთეთ. შესვლისას რაღაც ბიტრიქსის ბექგრაუნდი ქონდა და შევცვალეთ. აქეთ არის ჩემი ვიტამინები, რომლის დაალევაც დავიწყე ჯერ მხოლოდ მესამე დღეა. კარგა ხნის ნაყიდი მაქვს, მაგრამ რა ვიცი რატომღაც არ ვსვამდი და დავუბრუნდი მოკლედ. ეხა წყალსაც დავლევ და წავალ მოვიდუღებ ყავას. აქ ცოტა არეულობაა, მაგრამ არ შეიმჩნიოთ. აი ეს ხატი მიყვარს ძალიან. ეს ჩემი ჯილდო. და სახლში ვიპოვე დღეს აი ეს წიგნი და წამოვიღე. აი ესეთი ბავშვები ჯერ არ მოსულან, იმიტომ რომ 10-ზე იწყებენ. და ნუ რა ვიცი, მარტო ყოფნის დრო მაქვს ხოლმე. ჩემი პირადი დრო. ცოტა ხნით რო ვიყო წყნარად. წავიდეთ ეხა მოვადუღოთ ყავა. როგორ გაიმეორე? მასწავლებლები რო იციან. რატო დამცინი? მე ცოტა უქნია. რატო დამცინი? ირაკლი, ალტერნატიული ვერსიები შემოგვაშველე. არასწორად ცოდნა მიცა მასწავლებელმა. კიდე მადო მამე მარგალიტები დაყარე, ხო? გულმიზნე დავყარე. რა გამახსენეთ სკოლაში ისე რა ქვია, აყენა ერთი ეს ერთი ტიპი იყო რა, ყველაფერზე მე გამო მე ვიტყვი და აბა გუშინ მიბრუნე სიტყვა გუშინო. მანაც ადგა და გუშინ, გუშინმა, გუშინს მერე მიხვდა რაც ხარ ნიტოა გუშინის, რა თქმა უნდა გაჩერდა. მადლენა იზამდა რა გინდა. შენ იცი აი ტიმ რო უთხრა? ჩვენ არ ვიცოდით ქართული წერა თუ იცოდიო? ხო, არა, ჩვენ გვითხრეს რომ მადლენამ არ იცის წერაო და მეთქი ვინ გითხრათ და სეკრესანტას რო ვთამაშობდით წელს, ვიღაცამ თქვა რომ მადლენა არ იქნება, იმიტომ რომ მადლენა არ იცის ქართულად, ანუ მადლენა არ იცის. მადლენამ არ იცის ქართულად წერა. მეთქი ანუ ნორმალურად სეკრესანტაში სასარგებლოს ვერ დაწერს. ინდაური, ახა ინდაური იყო. მადლენა არ იცის წერა. მე როგორ მიწერენ რიკო? გააკეთე პაროდია? როგორ? მე როგორ მწერენ? არ ვიცი. იმ ქალმა რო გამომიგზავნა ხმოვანი. არ მიგზავნა. Where? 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 იქ ოსტროვა. ამოშალე ხო ვიერ. ა-ას რო აკეთებს. არა, ის გააკეთე. La Quinta baby. მაგას ვინ ამბობს? ის ლიზა ლიზა ბაგრატიონი? წავედი ხალხ. რას ამბობდა რა აიკონის საყვარელი საჭმელი? მარენგა. მარენგა. ქართული. ესეთი რვიანია. ასეთებს თქვენც გაგადამთ. ამას არ თხოვ შენს ნახვას დამიშლი სილამაზეს ქერითო როდი გასადება და ნუ გავს აუგი არ დაძლევა სილამაზეს ქერით როდი გასადება სოფლის ნათლია შენ სოდიში რჩები რას მივიებ გოგონება. კაი მე წავედი. გატაცეთ. 2 საათი ვერ გამოიყვან აქედან. სათითაოდ დავლის ყველა ყვავილს ახლა. ეგერ ყვითელია, ეგერი ასე შე, ეგერ ვარდები, ვაიმე, ვაიმე, რა სიმფონია და რა გამო. ჩემი ვარდები, ჩემი ყვარდები. გაილახებით ეხა თქვენ. გაიგე? ხო არ შეგიშალათ ტრანსპორტა ხელდა გარაკეტილი მქონდა ქუჩა. და ამას ვეღარ ვარ. რამდენი ყავს ადამიანი შენ გენაცვალ. აი ვაიმე ამის. ნახეთ რა ლამაზია ჩემი ეს არის ულამაზესი ყოჩი ვარდები და ნარცისები და აი არ ვიცი. ნახეთ. ნახეთ. არა იმას უყარ ყვავილები. ნახეთ რა მაგარია. ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ყვავილი უნდა განახოთ ეხა, რომელიც გადაუსხლიათ თუ გადაუჭრიათ, ასე შემდეგ, მაგრამ მაინც არის. ნახე რა ლამაზია. ნახე. სასწაული ფერი აქვს ამ ყვავილს. აგერ ვარ. რა ლამაზია. რა ხარ კუჭუნი? რა ხარ? რა ლამაზია, ნახე. ჰე, გამოიხედე. გამიხურე. მიყვარხართ ყოველთვის. კი, ანუ შენი თვალით გასწავენ, თითები არ უნდა ჩადეს. კი, თანა ფენა. კი. მიდიება, კი, შეიძლება, კი, აი ეგ ძალიან ჯერ არა აქვს ისეთი ქემა, მაგრამ ნამუნამუა მაინც. ჩემი ნამუნამუა ხარ? ლამაზი ეხა კაი ცხელი ჭადი იქნებოდა კაი. გავაკეთო? არა, მე ვერ ვჭამ. ესე იგი, ჩემ ვლოგისთვის გადაგიღოთ და გინახოთ მზადება ფეშენ ტირისთვის. კი არ და ფეშენ ვიკისთვის. წავედით. Hello fashion TV. I'm Tiri. Hello fashion TV, I'm ესე ძალიან. გადავიწყე, არ დამეძინა რა. და დღეს როგორ ვიყავ, იცი, აი ესე, აი რაღაცა ისე ესე და ხო, ვერა იყო ჩემთან საყელოს და რომ გეფიჯექი და რომ ველაპარაკო და ვგრძნო. ბალიშზე თავით ვიფიქრეთ, თეორიულად დავიძინებ. გილოცავთ, ესაც ვერ დაიძინებ 4 საათამდე. არა, ბაზარი არა, არც მინდა, არც ვაპირებ, ისა რა ქვია. აი თქვენი გამოჩენა ნებად რთული. ტორტს გავიჭრი, არ აიღოთ ერთი წუთი პროსტა ორი წუთი დამჭირდება რომ სულ გამოვხილოთ. მოდი ჩემო შენ რახან წადი ამათი დაფიქსირებაც შეიძლება. არა. მიყვარს ეს ადგილი ძალიან. საღამო მივდივართ მედიაში. ბორში მინდა ძალიან ცივა. მოვედით აქ. შო თუ გამოიცანი? ყველას ბორში გინდათ? პირია. ყველას ბორში, მადეირა. ყველას ბორში გინდათ? ბორში რა განამატებდა რა ვიცი. ჩვენ ის აუ მე რაღაცა ეს მომეწონა. ეს მომეწონა. კაია? ეს კაია? მაგას ვერ ვჭამ. ეს კაია? პირველი სალათი. კი. აი ტროპიკალს დავლევ ერთი ჩაი და ეს ან წყალი მინდა კიდე ცივი ოღონდ შეიძლება. მე მინდა ერთი იმერული ხაჭაპური. ანუ ბორში და თუ და ყველას გშიბიათ და მე დავიბრალე ბორში აღარ მინდა გადავიფიქრე. ერთი იმერული ხაჭაპური მინდა, ერთი ფრი. და აი ერთი ეს. ფრი არ გამომიტოვებთ ხო? წყალის თეფში. გიორგი, რაც დაწვი ახლა კალო ყველაფერი უნდა ჭამო. ვაფშე არაფრის დაწვა არ იყო ჩემი იდეა და იდეა ფიქსი. ჭამი. არა, მოდი ჯერ ჩაის დავწვი და მერე მოვიფიქრე. გეტყვი. ია, ვერა შევუყვე. ეს ხო იმაში მუშაობს. არაფერი არ ჩვენს. კაი, რატომ? რა? რამ ია, ცოტა რა. მოიცა? ეს ვიდეოც არის. მე შოთ. ეს ჟილეტზე მანტოზე კურტკა. ია. ია.